Ამწუთებში საქალაქო სასამართლოში მეგის კარდავასთან ერთად ბრალდებული ყოფილი სამხედრო პირების სასამართლო პროცესი მიმდინარეობს თანამდებობრივი უფლებამოსილების გადამეტება თავისუფლების უკან მოაკვეთა დამამცირებელი და არაადამიანური მოპყრობის ფაქტები პროკურატურის ვერსიით სამხედრო პირებმა მეგის კარდავას ბრძანებით აფხაზეთიდან დევნილი პირი აიძულეს ეღიარებინათ თითქოს რუსების დავალებით ფულის სანაცვლოდ ზუგდიდში ბომბი უნდა გადმოედანა. მიშა ფეიქრიშვილი ამჯერად საქალაქო სასამართლოსთან იმყოფება და ბოლო ინფორმაციით ის პირდაპირ ეთერში გვერდება. მიშა გისმენთ. Თბილისის საქალაქო სასამართლო თითქმის 4 საათის განმავლობაში მსჯელობდა ბრალდებულებთან მიმართებაში განაჩენის გამოტანაზე. ხუთივე ბრალდებულს გირაოს სახით შეეფარდათ გარკვეული თანხის გადახდა. მათ შორის თორნიკე გუნავას 10000 ლარი, ალექსანდრე კუჭუაშვილს ასევე 10000 ლარი, მამუკა წურწუმიას 20000, მერაბ მეტრეველს 10 და გიორგი სამუშიას 20000 ლარი. ისინი მათ 15 დღიანი ვადა აქვთ იმისთვის, რომ გადაიხადონ აღნიშნული თანხა და ისინი გათავისუფლდებიან. სხდომის დასრულების შემდეგ ჟურნალისტებთან კომენტარი გააკეთეს როგორც პროკურორმა, ასევე ბრალდებულების ადვოკატმა. როგორც ისინი პროკურორი აცხადებს, რომ ისინი უკმაყოფილოები არიან სასამართლოს გადაწყვეტილებით და დაახლოებით 12 საათში 24 საათში გადაწყვეტენ თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებენ და გაასაჩივრებენ თუ არა სასამართლოს გადაწყვეტილებას. რაც ეხება ადვოკატის განცხადებას, ირმა ჭკადუა აცხადებს, რომ ის უკმაყოფილია სასამართლოს დღევანდელი გადაწყვეტილებით. ყველაზე ფაქტობრივი გარემოება ეს იყო, რომ საქმის ძირითადი ფიგურანტები, რომელიც ამ საქმეში არიან, დღეს მდგომარეობით იმყოფებიან მიმავალში და მათი ადგილსამყოფელი უცნობია. გარდა ამისა, ის მოწმეთა ბაზა, რომელიც საქმეზე იქნა დაკითხული, იყვნენ, არიან ბრალდებულთა ყოფილი თანამშრომლები და მათ შორის, ასე ვთქვათ, ბრალდების მხარეს, ასე ვთქვათ, ვარაუდით, არის გარკვეული ურთიერთობა, რომელიც შეიძლება, ასე ვთქვათ, ბრალდებულმა გამოიყენონ თავის, ასე ვთქვათ, სასარგებლოდ და ამით, რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში ხელი შეეშლება საქმეზე ჭეშმარიტების დადგენას. ეს რაც შეეხება ჩვენ, ასე ვთქვათ, გარემოებებს, ეხლა სასამართლომ გადაწყვეტილება მიიღო. ეხლა იმის გათვალისწინებით, სასამართლო გადაწყვეტილებას ღებულობს საქართველოს სახელი, ჩვენ ამ გადაწყვეტილებას პატივს ვცემთ. თუმცა არ ვეთანხმებით კატეგორიულად. პროკურატურა ითხოვდა მკაცრად პატიმრობას, მათი არგუმენტები იყო, რომ შესაძლებელია მიმალოდნენ გამოძიებას, ასევე ითხოვდნენ რამოდენიმე ადამიანებზე პასპორტების მოქმედების შეჩერებას. ჩვენი არგუმენტები იყო ძალიან მყარი, ჩვენ მოვითხოვეთ, რომ მათ არ შეფარდებოდათ პატიმრობა, ვინაიდან ეს ადამიანები მთელი გამოძიების მანძილზე თანამშრომლობენ, მათ შეფარდებული აქვთ სხვა შემთხვევაში ძგირაო, არ დაურღვევიათ არც ერთი აკვეთის სახით ღონისძიება. ისინი ყველა გამოძახებისთანავე ცხადებოდნენ სასამართლოში და სასამართლო მიიღო აბსოლუტურად სამართლიანი, აბსოლუტურად კანონიერ გადაწყვეტილება. ყველა ბრალდებულს ამ დროისთვის შეჩერებული აქვს პასპორტის მოქმედება, იქიდან გამომდინარე, რომ გირაოს გადახდის შემდეგ მათ არ დატოვონ ქვეყანა. მადლობა, მიშა, პირდაპირ ეთერში.